ეგურის მინდრებს ზესას რომ დამგოცნი ჯეგეს მთის ქედებზე ნამად მოვედები იქაც ვითამადებ მედეას ხომწილს და თუ ასე კვდებიან პოეტები სული გამექცევა ღამისა ჩრდილიდან ქალია შარი და ბორია გალეშილი ოსერ და მასიზმრე ჩემი არჩილი და მერე თვალკაკაბა მისი ქალიშვილი ტერი მათრახის ქვეშ პატარა ლაჩაივით ციხეს სიმაგრეები რომელმან დააჩოქა ქართულს რომ ჩამოახიეს ჩოხა ქართულს რომ ჩამოახიეს ჩოხა კოლხმა შემოისხა ლექსი აბჯარივით შენას სიმწერწეტა ფანდულ ჩამომღერი ლერწამტანიან და ქალწულ ნამიანო წამოთავშლიანო სვანეც წამომყევი იქა სათამადო ვაჟნი აღიანო სანამ ზეცის მინდვეებს მოხებს დამუკოცნი ზერომ დაადნება ზედა გმირთა მაჯებს მედეას კიარა ჩვენსა ქომწულს თათაბერი კაცის სუფრას ვითამადებს ხერა გაისმის ცხრამლით არს ბლაშე და იმ სხვა მცხეთა და გორის კარი ვიაცილებდნენ ბრძოლაში ვაჟებს თავშლებს ატანდნენ ბრძოლაში ვაჟებს და აბარებდნენ ქალწულნი ვაჟებს ან ხმლით სისხლისგან სხეული გაშვეს ან თავი თავშალში მოიკალი აი შენც ნახე ჩემი ქოხი ქუჭელო ქოხი ზამბების მგრევა სანამ ოცნება არ ილევა სანამ ტკივილი არ ილევა სანამ ენგური არ ილევა ზამხვებში რომ ჩქებს კოლხის საგაშლილი მიჯნურის ყვედრად აკასერ ხოლოდო ქუგმოთანე მივალ გერგეზის შესახვედრად გალო თავშალი გამატანე და ზეცის მინდურებს ლოყებს და უკოცნი და ჯეგეს მთაზე ნამად მოვედები იქაც ვითამადებ მედეას ქორწილს ჩვენთან ასე კვდებიან პოეტები საქართველოს გაუვარ ჯარს ბრავო ბრავო თემურ